მინდა გესაუბროთ მოძრაობაზე, რომელსაც ქვია რწმენა და სინათლე და რომელიც მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში არის. და ძალიან მიხარია, რომ ასეთი მოძრაობა წეროვანშიცაა. მოძრაობის ყურადღების ცენტრშია გონებრივად ჩამორჩენილი ადამიანი, მათი ოჯახის წევრები და ახალგაზრდა მეგობრები, მოხალისე მეგობრები, რომლებსაც სურთ მათთან მეგობრობა. უკვე დიდი ხანია წეროვანში არსებობს ასეთი სამეგობრო და მიხარია, რომ მისი წევრი მეც ვარ. სამეგობრო ჩამოაყალიბა წეროვანში მცხოვრებმა გონებრივად ჩამორჩენილი ადამიანის დედამ, რომელმაც თქვა, რომ უნდა რომ მის შვილს ჰქონდეს სიხარული. შემოიკრიბა გარშემო მოხალისე მეგობრები. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს მონაცემები თუ რამდენი ადამიანია ასეთი მენტალური შეზღუდვით წეროვანში. ახალგაზრდებმა ძალიან მოინდომეს და კარდაკარ დადიოდნენ და ეძებდნენ ასეთ ადამიანებს. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ მოხდეს აღრიცხვა ასეთი ადამიანების და გაძლიერდეს ჩვენი საკრებულო და კიდევ შეიქმნას ასეთი საკრებულოები წეროვანში. ძალიან კარგი იქნება.